არა მარტო უფრო უმახიარად, არამედ უფრო კარგადაც კი შევასრულეთ ჰიმნი წაყვაჩახ ბიჭები, ძალიან კარგია რომ კარგ განწყობაზე ვართ. გვაქვს ჯარიმის უპირატესობა, ხელდახელ თამაშობთ ამჟანდაზე. გრძელი გადაცემა, ცუცკირიძე და კიდევ კარგად ამოგვიწიეს ხაზი. თუმცა ნინიაშვილი და ტაბუთაძე და მეგობრებო! ბრავო! ოჩახ აკაკი. ვეცდებით რომ კიდევ ერთი ორი ქულაც დავამატოთ ამ ყველაფერს. ეს კი გამეორებაზე აკაკი ტაბუცაძეს ზურგს უკან. ხაზის მოთამაშეები და ნინიაშვილმა კარგად შეიყვანა შემდეგ აკაკი ტაბუცაძე. ზუსტია ამასობაში თედო აბჟანდაძე და +2. ჩვენი დერეფანია, რომელიც უნდა გამოვიყენოთ. ორი ხელით საღინაძე მოიგო ეს ბურთი, გამოვაყალიბეთ კარგი მოლი და ვაწვევით, რაც ლელოს გარეშე არ უნდა დავამთავროთ ეს შეტევა, თან უპირატესობა გვაქვს ჯარიმის. ლობჟანიძე გარეთ, ზურგს უკან გადაცემა და დუბლი! დუბლი, რითაც აკაკი ტაბუცაძე უთანაბრდება ყველა დროის საუკეთესო ქართველ მელელოვეს გორჯღალოსნების რიგებში 27 ლელო. ძალიან კარგ ადგილას, აი ეგ თედოს ისევ არაჩვეულებრივი სწრაფი ხელები. ჩული შემოაგდებს დერეფანში ბურთს, ორი ხელით მოვიგეთ მიქაუტაძეზე და ჩაება ჩვენი შერკინება, აკონტროლებს შალვა მამუკაშვილი და ლელო. რა თქმა უნდა, შალვა მამუკაშვილი ლელოს ავტორი, ყოჩახ ბიჭები. Yeah, there is a try, so please cool down and speak when you want. რომელმაც უდიდესი წვლილი შეიტანა. დაუბრუნდეთ თამაშზე, ამასობაში კარგად წავიციეთ, წინ 5 მეტრიანში ვართ. და ლელო! კიდევ უფრო იზრდება უპირატესობა. ძალიან დიდ ხიფათს უქმნით მოწინააღმდეგეს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ ვაკრინებთ რაც 24-მდე გასაზრდელად მონაგარის. ძელი დაიხმარა და იზრდება კიდეც 24-11. თუმცა გადაუვარდათ წინ, რა თქმა უნდა, გორგაძე, იქვე პაპიძე შეიყვანა ახლოში. ჩვენია ბურთი, მივიწევთ ნელ-ნელა წინ. აი ეს სწრაფად გვინდა ბურთის გატანა. უპირატესობა დასრულდა და არის მეტობა ფრთაზე. ტაბუცაძე წავიდა წინ შიგნით. შიგნით რა გადაცემა გააკეთა! დემეთა პლაძე! სასწაულად გათამაშებული, ძალიან ლამაზი ლელო. გააკეთა აქ აკაკი ტაბუცაძემ შიგნით. ორ ლელოს სალელოე გადაცემაც მიაყოლა, კარგი მიყოლა და კიდევ ერთი არაჩვეულებრივი ლელო. Les gars sur les poteaux, il y a des changements là. Juste, je sais pas, il a dit quoi, 5, le 5. ავაჩქარეთ, აი სწრაფი პასები, სწრაფი გატანა, მე მგონი 11 20 ქულიანი სხვაობა და 10 წუთი სადღაც თამაშის დასრულებამდე. დერეფანი. ჩაჩანიძეზე ბოლოში მოვიგეთ ეს ბურთი ორი ხელით ძალიან კარგად და სუფთად გორგაძე აკონტროლებს ჯერჯერობით ბურთს, მივიდა იქვე გიორგი ჭყოიძე, ჩახსნა და თავად აბა ველოდებით. პირველადი გაჩერება გაჩერდაო. თუმცა ახლა უკვე კარგად მიწევს და ჭყოიძის ლელო! ძალიან ჭკვიანურად. ხო, რა შეიძლება კიდევ ვთქვათ, აი ჭყოიძის არაჩვეულებრივი თამაში, მონახა ცარიელი ადგილი და დაალელოვა მოწინააღმდეგე. ხო, ვინმეს თუ კიდევ კითხვის ნიშნებს უელსი კარდიფში მილენიუმის სტადიონზე ყავს ბეჭებზე დაცემული, ამიტომ მატკავას გამორბენი და მე მგონი ზუსტია ეს დარტყმა. კი ბატონო, 38-11. მე რამსაც მოусმინოთ და მერე once more, I don't know how many times we win it now. I think 14, 13, I don't know, but it's very nice. I think we deserve, we played a very good tournament and we are the strongest team and we deserve to win. Very competitive final, great ambience. Ambience was fine. I would prefer it to be full. If this final was in Georgia, it will be full. Next time. მოჩა. Thank you so much and congratulations. ბატონებო და ბატონებო, აი ამ სიხარულს, რომელსაც ეხლა ჩვენ ყველანი განვიცდით და სწრაფი ნაბიჯით მიართვეს თასი ქართველ მორაგბეებს და მერაბ შარიქაძე მას ნუ ერთ ფოტოს მე მგონი იქ ფოტოგრაფია მაქვს მაიცაო ჯერ არაწიო. ერთი. აჰა, ცოტა სხვანაირად, ესე იგი აღნიშნეთ ეს და ილოცავთ ბიჭებო, უკან ფეერვერკები, გახსნილი შუშხუნა ღვინო და ემოციების ზღვა. ფინალს მაინც უფრო სხვა დატვირთვა აქვს. რა თქმა უნდა, გამარჯვებას და ასეთ სიხარულს.